გუშინდელი გამოსვლა პრემიერ-მინისტრის, მე ვთქვი და გამიმეორების არ არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ის არის ბიზნეს კაცზე მოსამსახურე ადამიანი. Არ იყო არც სახელმწიფოებრივი, არც პოლიტიკურად ეთიკურად მისაღები. Მან დაადასტურა, რომ სულ არ აინტერესებს ევროპაში ინტეგრაცია. Მათ არ ძალიან საქართველოს მოქალაქეების პრობლემების მოგვარებისთვის, მათთვის მთავარი საზრუნავი არის ბიძინა იმანიშვილი, მისი უსაფრთხოება და ბიძინა იმანიშვილის მილიარდების გადარჩენა. Აი ეს დადასტურდა, ის ლექსიკაც იყო. თქვა, ესეც მძიმე იყო ნამდვილად. Მე გავიმეორებ ეხ კიდევ ერთხელ, რომ არ უშველამ არც იორდანეში გამბანვა, არც თქვა, წმინდა მთაზე ლოცვამ, დარჩა ისევე, რაც იყო ირაკლი ღარიბაშვილი. Ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა ვიყო ძალიან ბევრი, მათ აქვთ მოლოდინი ქართულ ოცნებაში, რომ ეს ხალხი შემთხვევით მოვიდა, რაღაც კაფი იყო, ეს კაფი დაიწევს და გაქრება ეს პროტესტი და ამის შანსი და ამის სივრცე არ უნდა დაუტოვოთ მათ. Და კიდევ იმაზე, რომ პრეზიდენტი ცდილობს სახის შენარჩუნებას, ეს არ უნდა დავიჯეროთ ჩვენ. Prezidentul Stunda Eurointegrației procesul de Echmaros, Orisak Itria Tormetidan, Ertinica Boramie, Standa Kaușiregul, Mihem Orisak Ašultan, Orisak Itria Zgada Cuada și Audzlia, dacă da uite concretul cum de BMZ, dacă înscade BMZ, ca tebas expertivit, Azria Raus. Am gunia rom, Raime Sapuzoli, Mimecit, rom, Eurocomisii, Zgada Cuada Leba Șețualos, Eurosaucom, Samsu Harua, rom, Sakartolos, Aset Heli, Supleba Austromelic, iar echmare, am procesat, am avut Helsus, lista mi-a zis, nu m-ar tot azi, nu-mi spas. Madlu, promisiune.